Ասել Սալբարյան թավջնումած մողարգելեսը դա չեմ թե կեն դանիսնաց մախշապետությությությությու վիրակցին։ Հարապերի պրոբլեմը առարի ապսոլոտուվատ սկամմի դատակայուկ ու թանամդեղովա տրագետի աստուրեմի թացարարի, թանամդեղովա զմիդիան դա մոդիան, ադամիանևի։ Ესეთი ფრაზა თქვა, რომ ჩვენ ერთი გუნდის წევრები ვართო და რა იგულისხმა ამაში? მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა პარტიული ნიშნით ვარ წარმოდგენილი საგრებულოში, ნამდვილად არ ქონდა მე და დავით თითქმის ერთიან აზრით, ერთი შემართებით და ერთი მხედველობით მოდიოდით საგრებულოში. Da, ალბათ ერთი ხედვა ქონდა, ერთი ის საკითხები, რაც ხდებოდა ჩვენ მუნიციპალიტეტში, ჩვენი აზრით თითქმის დამხედრი იყო და ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს იგულისხმება თუნდაც.